გიორგი ბარამიძე აჭარის ჯანდაცვის მინისტრს სახალხო დაკრიტიკებს. ნაციონალური მოძრაობის ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სახელმწიფო სადაზღვევო პროგრამით დაინტერესდა და ბათუმში კერძო კლინიკა მედინაში პროგრამის მუშაობის გასაცნობად მივიდა. შეხვედრის დროს სადაზღვევო კომპანიების მიმართ უკმაყოფილება გამოთქვეს როგორც მედინას დამფუძნებელმა ფატიმა ბორჩაშვილმა, ასევე კლინიკაში მყოფმა ზოგიერთმა პაციენტმა. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანდაცვის მინისტრი შეეცადა მედპერსონალის პრეტენზიაზე თავად ეპასუხა, თუმცა ბარამიძემ სიტუაციის გაურკვევლობისთვის მკაცრად გააკრიტიკა. ვიდეომასალა ცოტა ხნის წინ ტვ პალიტრამ გაავრცელა. პაციენტმა იციან ჩემი გულის ინფარკტი, ჩემი გულის ოპერაცია, გაჩეხილი ქალი ვარ. მე უბნის ექიმმა რა უნდა მითხრას გეკითხები და რა უნდა რა იცის იმან ჩემი დიაგნოზი. ლარ ნახევრიანი დაზღვევა რომ მომწიეთ, მე რაში გამომადგება ლარ დაზღვევიანი და ლარ დაზღვევიანი იგე და მივაკითხე იმედიებს და გარეთ გამომაგდო. აფერისტები ერე თავი და ბოლომდე სულ ყველა არ მჯერავს ამ მთავრობის არაფერი. ყველა ეს კონტინგენტი, აჭარის კონტინგენტი, აჭარის რეგიონი თუ მიდის თბილისში, ვეკითხებით მაშინ, რატომ ჩადებ მე ამდენი ინვესტიცია, რატომ წვალობთ ჩვენ ამდენი აქ აჭარაში, რატომ? ეხლა მე ვხედავ რომ ეს არ არის ახლა დადგმული სპექტაკლი, კალი ლაპარაკობს ემოციურად და გელაპარაკება თქვენ და თქვენ ერთმანეთს არ ხვდებით. ჩვენ ზუსტად ქალბატონი სანდრა ბრძანდებოდა ერთი არა, ქალბატონი სანდრა რომ ბრძანდებოდა. ერთი წლის წინ ამას ვერ იტყოდა, ამას ვერ იტყოდა. არა, ეს ხო უნდა თქმა მქონდეს. რა კარგია რომ მე აქ მოვედი და ამას შევეწარი ეხლა. და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ცალკე გვექნება ხელმძღვანელობასთან და მთავრობაში და ნაციონალურ მოძრაობაში მსჯელობა.